გამარჯობა ყველას, როგორ ხართ? გადავიდეთ შემდეგ თავზე, ჩვენი წიგნიდან, რომელიც არის თავი 21-ე და ამ თავში საუბარი იქნება შემდეგ საკითხზე. Les prépositions de lieu. რაც შეგვიძლია ვთარგმნოთ როგორც ადგილის წინდებულები. დავიწყოთ დიალოგის კითხვა. La préparation d'une fête. მზადება დღესასწაულისთვის. Bénédicte. Hortense, je cherche le grand plat bleu. Où est-ce qu'il est? Bénédicte, რომელიც არის ქალის სახელი, ეკითხება ჰორტენზიას. ჰორტენზიაც არის ქალის სახელი. ჰორტენს ვეძებ დიდ ლურჯ თეფშს. დიდი სქელი თეფშები რომ არის. Où est-ce qu'il est? Sadaris. Hortense. Je crois qu'il est dans le placard, sur l'étagère de droit. Hortense პასუხობს, მგონი არის კარადაში. Sur l'étagère de droit, მარჯვენა თაროზე. Bénédicte. Où est-ce que je mets les fleurs? Bénédicte ეკითხება, ყვავილები სად დავაწყო? Hortense. Dans un vase. Dans un vase ნიშნავს ვაზაში. Il y a un grand vase dans le salon. Saloni, ანუ მისაღები ოთახი. Il y a un grand vase dans le salon ნიშნავს მისაღები ოთახში არის დიდი ვაზა. Bénédicte. Je pose le bouquet sur quelle table? Bénédicte კითხულობს, რომელ მაგიდაზე დავდო თაიგული? Hortense. Sur la petite table là-bas, contre le mur. Ai im patara magidაზე, კედელთან რომ დგას. Bon, maintenant je dois prendre les assiettes. კარგი, ახლა მე უნდა ავიღო თეფშები. Bénédicte. Elles sont belles ces assiettes. ძალიან ლამაზი თეფშებია, ამბობს Bénédicte. Oui. Je les ai achetés en Italie, à Florence. Ils sont jolis, non? Კი, მე ისინი ვიყიდე იტალიაში, ფლორენციაში. ლამაზებია, რა? Bénédicte. Oui, superbe. კი, ნამდვილად ძალიან კარგია. Superbe არის განსაკუთრებულად კარგი, გადასარევი. Et ces verres? და ეს ჭიქები? Ils viennent de Florence aussi? ისინიც ფლორენციაშია ნაყიდი. პირდაპირ ვთარგმნოთ არის ისინიც ფლორენციიდან მოდიან, მაგრამ იგულისხმება რომ ისინიც ფლორენციულია. Hortense. Non, ils me viennent de ma grand-mère. არა, ისინი ბებია ჩემისგან მაქვს. Bénédicte. Tiens, c'est curieux. Il y a les mêmes chez mes parents. შეხედე რა საინტერესოა. ზუსტად იგივენაირებია ჩემს მშობლებთან. Je ne sais pas d'où ils viennent. ნამდვილად არ ვიცი საიდან არის, ანუ სად არის შეძენილი. Hortense. Maintenant les serviettes. Qu'est-ce que je fais? Je le mets sur les assiettes ou dans les verres? ახლა ხელსახოცები. აი საქართველოში სალფეტკებს რომ უწოდებთ. რუსულიდან არის ეს სიტყვა, ქართულად არის ხელსახოცი. ვისაც არ ახსოვდა. რა გავაკეთო? Je les mets sur les assiettes ou dans les verres. ეს ხელსახოცები თეფშებზე დავაწყო თუ ჭიქებში ჩავდო? Bénédicte. Sur les assiettes. C'est plus joli, non? თეფშებზე დააწყე. ეს უფრო ლამაზია, რა? Est-ce qu'on met des bougies? სანთლები დავაწყოთ? Hortense. Ah oui. Bonne idée. კი, ძალიან კარგი იდეაა. Bénédicte. Ils sont dans la salle à manger? სასადილო ოთახშია. ანუ კითხულობს სანთლები სასადილო ოთახშია? Hortense. Non, j'ai mis les bougies dans la cuisine. არა, მე შევინახე, დავდე სანთლები სამზარეულოში. Dans le deuxième tiroir à droite. Tiroir არის
გამოსაწევი უჯრა. ანუ მეორე უჯრაში მარჯვნივ. Bénédicte, au fait, est-ce que tu penses que Félix va venir? Ras ფიქრობ, ფელიქსი მოვა? Oui, j'espère. Hortense პასუხობს, კი, ვიმედოვნებ. On est allé en Irlande pour il est allé en Irlande pour son travail. ანუ ის წავიდა ირლანდიაში თავისი სამსახურისთვის, ანუ სამსახურის საქმეებზე. Il arrive de Dublin ce soir. ის ბრუნდება დუბლინიდან ამ საღამოს. Normalement, il passe d'abord chez lui. როგორც ვიცი, ანუ როგორც წესი, ის ჯერ შეივლის თავის სახლში, puis il va chercher Blandine. შემდეგ ის il va chercher ნიშნავს Blandinis მოსაყვანად წავა. Ils viennent ensemble. ისინი მოვლენ ერთად. Blandine. Blandine habite loin de chez Félix. Bénédicte გითხულობს, Blandine ცხოვრობს თუ არა შორს Félixისგან. Hortense. Non, elle habite à Vincennes aussi, dans le même quartier. არა, ის ცხოვრობს Vincennes-ში, იგივე უბანში. Vincennes-ი გახლავთ პარიზის აღმოსავლეთ გარეუბანში, საკმაოდ სასიამოვნო ქალაქი. Le téléphone sonne. Téléphonie რეკავს. Hortense. Allô? Oui, Félix. Dire Félix. Ah, tu es encore à l'aéroport? ჯერ კიდევ აეროპორტში ხარ? À Paris? Parisში? Non, არა. À Dublin? Dublinში? Oh là là. Oui, je comprends. Tu ne peux pas être là ce soir. Oh là là. ყველა მიცით ეს გამოთქმა. გაკვირვებას ნიშნავს ამ შემთხვევაში. მესმის რომ tu ne peux pas être là ce soir. შენ არ შეგიძლია აქ იყო ამ საღამოს. Quel dommage. Quel dommage ნიშნავს რა სამწუხაროა, რა დასანანია. Tu téléphones à Blandine? Blandine დაურეკავ? Oui, d'accord. კარგი. Elle est chez elle, je crois. მგონი თავისთან არის ანუ სახლშია. Bon, je t'embrasse. Bon courage. Je t'embrasse ნიშნავს გკოცნი. Bon courage. აბა შენიცი წარმატებები, ასე ვთქვათ. უნდა აღნიშნო, რომ რა სახელებიც იყო გამოყენებული დიალოგში, არის ყოველდღიური სახელები და უფრო ალბათ ასაკოვან ადამიანებს ქვიათ. დავიწყოთ გრამატიკული ნაწილის განხილვა. En plus nombre de pays ou de continents féminins. ეს ყველაფერი უკვე ავხსენი YouTube-ზე კატეგორიაში ვიდეოები დამწყებთათვის, გაკვეთილები დამწყებთათვის. თუმცა, კარგი იქნება, ვინც ის გაკვეთილი უკვე ნახა, გადამეორებასავით გამოვა. ანუ, როდესაც ვამბობთ en, ანუ e და n და ქვეყნის სახელი, ისეთი ქვეყნის, რომელიც არის მდედრობითი სქესის, მაგალითად საქართველო, ეს ნიშნავს ამ ქვეყანაში, მაგალითად. Elle habite en Grèce. ის ცხოვრობს საბერძნეთში, en Grèce. რადგან საბერძნეთი არის მდედრობითი სქესის და არის la Grèce. შემდეგი. Il voyage en Colombie et en Argentine. ის მოგზაურობს კოლუმბიასა და არგენტინაში. როგორც ხედავთ, კოლუმბიაც და არგენტინაც არის მდედრობითი სქესის ქვეყნები. Il travaille en France. ისინი მუშაობენ საფრანგეთში. საფრანგეთიც არის მდედრობითი სქესის და არის la France. Il va en Asie. იგივე წესი მოქმედებს მდედრობითი სქესის კონტინენტებთან მიმართებაში, რადგან აზია არის მდედრობითი კონტინენტის, l'Asie, ამიტომ ვიტყვით en Asie. შემდეგი წესი. O ან OX-ით, რაც არის მრავლობითი სქესის მანიშნებელი. Plus nom de pays masculin. ემატება მამრობითი სქესის ქვეყანა. მაგალითად, il habite
au Danemark. ისინი ცხოვრობენ დანიაში. Au Japon, იაპონიაში. Au Portugal, პორტუგალიაში. Au Canada, კანადაში. Aux États-Unis, ამერიკის შეერთებულ შტატებში. რადგან შტატები არის მრავლობითი, ამიტომ არის AUX. Aux États-Unis. მესამე წესი, A plus ville. როდესაც გვინდა ვთქვათ რომელიმე ქალაქის სახელი და მასში, ვთქვათ თბილისში, ქუთაისში, პარიზში და ასე შემდეგ, ვიყენებთ A წინდებულს. J'habite à Toulouse. ცხოვრობ ტულუზაში. Il travaille à Berlin. ისინი მუშაობენ ბერლინში. Il est à Chicago. ის არის ჩიკაგოში. Elle va à Casablanca. ის მიდის კასაბლანკაში. შემდეგი წესი. De origine. De ნიშნავს დან. L'avion arrive de Saint-Pétersbourg. თვითმფრინავი მოდის სანქტ-პეტერბურგიდან. Ce vase vient de Venise. ეს ვაზა არის ვენეციიდან. ანუ მიუთითებს მის წარმოშობას ან მიმართულებას. როდესაც მოდის ვიღაც აქედან, შეიძლება იყოს რომ ქალაქიდან ბრუნდება, ასევე შეიძლება იყოს იქაური A. Je viens de Géorgie ნიშნავს ვარ ქართველი. Mes amis sont de Bucarest. ჩემი მეგობრები არიან ბუქარესტიდან. შემდეგი. A plus lieu. ნიშნავს იმ ადგილას წასვლა. ანუ მაინც შენობაში ყოფნას არ ნიშნავს, ნიშნავს მის მიმართულებით, ან მისკენ წასვლა და შემდეგ რა თქმა უნდა შიგ შესვლა. მაგალითად, je vais à la poste. მე მივდივარ პოსტაში. À la banque, ბანკში. Au cinéma, კინოში. Au restaurant, რესტორანში. Au théâtre, თეატრში. À l'opéra, ოპერაში. შემდეგი. Dans plus non. ანუ dans არის ში და ვუმატებთ არსებით სახელს. მაგალითად. Je suis dans ma chambre. მე ვარ ჩემს ოთახში. განსხვავება ამ A-სა და dans შორის ის არის, რომ dans ნიშნავს იმყოფებით იმ შენობაში. Elle travaille dans un grand magasin. ის მუშაობს დიდ მაღაზიაში. Les clés sont dans mon sac. გასაღები არის ჩემს ჩანთაში. Il lit dans le train. ის კითხულობს მატარებელში. Dans le métro, მეტროში. Comparer, შეადარეთ, რასაც გეუბნებოდით, je vais au cinéma, ანუ მე მივდივარ კინოში, ოღონდ კინოში კი არ ვიმყოფები, მის მიმართულებით მივდივარ და სურს რომ შიგნით ვიყო, შევიდე. ხოლო je suis dans le cinéma ნიშნავს რომ ვიმყოფები თეატრში, ანუ ნიშნავს საუბრობთ შენობაზე, კინოთეატრის შენობაში ვიმყოფები. ამ შემთხვევაში გამოიყენება dans წინდებული და არა au. შემდეგი არის sur plus non. Sur არის ზე და ემატება არსებითი სახელი. Je pose le livre sur la table. მე ვდებ წიგნს მაგიდაზე. Sur l'étagère, ეტაჟერზე და ასე შემდეგ. ანუ პოზე არის მოთავსება, დადება. შეადარეთ. Je suis malade. მე ვარ ავად. Je suis dans mon lit. მე ვარ ჩემს საწოლში. Je pose mon manteau sur le lit. მე ვდებ ჩემს პალტოს საწოლზე. ანუ dans mon lit არის საწოლში. Sur le lit არის საწოლზე. და contre. Contre ნიშნავს თან ან რო ეხება, ვთქვათ კედელთან. J'ai placé le canapé contre le mur. ეს ნიშნავს რომ ჩემი დივანი მოვათავსე
კედელთან ნიშნავს, რომ კედელს ეხება, დივანი კედელთან დგას. და შე ნიშნავს თან. და მოსდევს არსებითი სახელი. Je vais chez mes amis ნიშნავს მე მივდივარ ჩემს მეგობრებთან. Chez Paul et Virginie. პოლთან და ვირჯინიასთან. Chez mes parents, il y a un piano. ჩემს მშობლებთან არის პიანინო. იგულისხმება ჩემი მშობლების სახლში. რო გინდა თქვათ, რომ ვარ სახლში, შეგიძლია თქვათ je suis chez moi. და არა მაგალითად je suis dans ma maison, რაც ნიშნავს ჩემს სახლში ვარ. უკეთესია თუ იტყვით je suis chez moi. Chez moi ნიშნავს ასე ვთქვათ შინ, რაც ქართულად ვამბობთ შინ. და გადავიდეთ სავარჯიშოების ნაწილზე. პირველი სავარჯიშოს დავალება არის, რომ მოიძიოთ დიალოგში ეს ადგილის მიმანიშნებელი წინდებულები. მეორე სავარჯიშოში უნდა ჩასვათ წინდებულები სწორად. მაგალითად, il s'installe და France. რადგან ვიცით, რომ საფრანგეთი არის ისინი s'installe არის გადაცხოვრდებიან, ასე ვთქვათ. საფრანგეთში, რადგან ვიცით, საფრანგეთი არის მდედრობითი სქესის, ვიტყვით il s'installe en France. ასევე საფრანგეთი არის ქვეყანა და არა ქალაქი და ვიტყვით en და არა a. Je voudrais partir en Italie. რადგანაც მე მინდა გამიგზავრო იტალიაში და რადგან იტალია არის მდედრობითი სქესის და ქვეყანა, ასევე გამოიყენება en. Vous habitez à Lyon. ლიონში ცხოვრობთ. რადგან ლიონი არის ქალაქი, გამოიყენება a. À Lyon. რადგან ქალაქში ყოველთვის იხმარება a წინდებული. თავზე מחვილით. დანარჩენი თქვენით გააკეთეთ. ეტაზვინი მოგეხსენებათ არის ქვეყანა და მრავლობითი. პორტუგალია მამრობითია, ესპანეთი მდედრობითი. დაუკვირდით ასევე ქვეყანაა თუ ქალაქი. ვერსალი ქალაქია. შახტრი არის ქალაქი საფრანგეთში ასევე და მაროკი არის ქვეყანა მამრობითი სქესის და მარაკეშ არის ქალაქი. არ აქვს მნიშვნელობა ქალაქი მდედრობითია თუ მამრობითი, ყოველთვის გამოიყენება a წინდებული. სხვათა შორის მარაკეში ნამყოფი ვარ და ულამაზესი ქალაქია მაროკოში. თუ მოგეცათ საშუალება, აუცილებლად ესტუმრეთ. მესამე სავარჯიშოში ერთმანეთს უნდა დაუკავშიროთ ფრაზები, რომელსაც წინ ციფრები უწერია და ფრაზები, რომელსაც წინ ასოები უწერია. აზრობრივად უნდა შეაერთოთ. და ასევე აზრობრივად ჩაწეროთ წინდებული. პირველს გავაკეთებ და დარჩენი შეეცადეთ თქვენით გააკეთოთ. შეგახსენებთ, სწორი პასუხები არის წიგნის ბოლოს. Elle a mis les fleurs. მან ჩააწყო ყვავილები. და რადგან ყვავილებს ეხება საქმე, იქნება vase. Un vase და იქნება dans un vase. Elle a mis des fleurs dans un vase. მან ჩააწყო ყვავილები ვაზაში. გამოვიყენეთ dans, რაც ნიშნავს ში. გადავიდეთ შემდეგ სავარჯიშოზე. უნდა აარჩიოთ სწორი წინდებული. პირველი მაგალითად il habite à France თუ en France. როგორც ვთქვით, საფრანგეთი არის მდედრობითი სქესის ქვეყანა, ამიტომ იქნება en France. Elle voyage beaucoup dans Europe თუ en Europe, რადგან ევროპა არის მდედრობითი სქესის კონტინენტი, იქნება en Europe. და ეს ეტაზვინი უკვე ვნახეთ, aux États-Unis. დანარჩენი თქვენით გააკეთეთ. რამე უცხო სიტყვა თუ არის ვთარგმნი, ვუყურებ. Beurre არის კარაქი, ranger არის დალაგება. მეოთხეში, მეექვსეში déjeuner არის სადილი. და მესამეში réfrigérateur არის საყინულე. და მეხუთე, როგორც წესი, სავარჯიშოების ბოლოს არის ხოლმე თავისუფალი კითხვები,
რომელსაც უნდა უპასუხოთ თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე და ვთარგმნოთ ეს კითხვები. Où est-ce que vous êtes né? სად დაიბადეთ? Où est-ce que vous habitez maintenant? სად ცხოვრობთ ახლა? Où est votre stylo? მეორე ნიშნავს სად არის თქვენი კალამი? მესამე, est-ce qu'il y a un jardin chez vos meilleurs amis? არის თუ არა პარკი, jardin ხო არის პარკი. თქვენს საუკეთესო მეგობრებთან არის თუ არა პარკი. ასევე შეიძლება იყოს ქართულად ვამბობთ ეზო, ვთქვათ, კერძო სახსროელს გარშემო შემორტყმული ეზო, მაგასაც გულისხმობდეს jardin. და où est-ce que vous posez vos livres? სად ინახავთ, სად აწყობთ თქვენს წიგნებს? თქვათ, თუ გაქვთ სახლში თარო წიგნების უპასუხებთ თაროზე, თუ უჯრებში ინახავთ უჯრებში და ასე შემდეგ. დღესაც სულ ეს იყო. წარმატებები ყველას და შემდეგ შეხვედრამდე.